Municipalitetin Sonuyla Tersleştirmelisiniz. Bu ücret izdahatı sizin işe sakın. Kalan numara ne oldu? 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 საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გა ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია უზნო ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 14 ივლისის ნომერული დარგმინების დანართი ნომერ 83 მუნიციპალსა და 94 მუნიციპალს საფუძველზე ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულო მიიღო განკარგულება ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 2017 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ ნორმატიულ ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტის მიღებასთან დაკავშირებით დაიწყოს ადმინისტრაციული წარმოება. პროექტი შემოტანილია აღმასრულებელი ორგანოს სახელით საბიუჯეტო კოდექსის სხვა ქვემდებარე ნორმატიული აქტების შესაბამისად მიგვაჩნია, რომ მაქსიმალურად ამ ეტაპზე რა შეიძლება და გათვალისწინებული მაგრამ იქნება ალბათ უამრავი შენიშვნა განხილვის პროცესში. პირველში მე მინდა მოუწოდო მოქალაქეებს რომ აქტიურად ჩაერთონ 2017 წლის ბიუჯეტის განხილვაში. ფრაქციამ უკვე დაიწყო მოქალაქეების შენიშვნებისა და რეკომენდაციების მიღება. 24 საათის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ კონტაქტი ქონდეთ ფრაქციის წევრებთან. მოგვეწოდოთ თქვენი რეკომენდაციები, თქვენი შენიშვნები, მათ შორის ხელხაზე, მათ შორის მეილით, პირადი და საჯარო შეხვედრებით, რომელიც აუცილებლად იქნება. უკვე დღეიდან დაექნება ყველა ფრაქციის წევრს და საკრებულოს წევრს მოქალაქეებთან. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა თქვენთვის, რომ წარმოადგინოთ ეს რეკომენდაციაში ფრაქციაში, ფრაქცია შემდეგ თავის მხრივ უკვე ფრაქციაში განხილვის შემდეგ თავის შენიშვნებს და რეკომენდაციებს წარმოადგენს 2017 წლის ბიუჯეტის მიღებამდე. მე ასევე მინდა ვთხოვო არასამთავრობო ორგანიზაციებს აქტიურად ჩაერთონ ბიუჯეტის განხილვაში. დემოკრატიული პროცესები ვითარდება ნამდვილად, ეს არის ქართული ოცნების მონაპოვარი და ბატონო მინდა მე მინდა დიდი მადლობა გითხრა თქვენს ყოველივე ამისთვის. მადლობა. მე ცოტა არაადეკვატური სიყვა ხა განცხადება ხალი მხრიდან, უბრალოდ ბიუჯეტის განხილვაზე არაუშავს თქვენი სწავლით, ბაჟანოვა. არაუშავს ის სწავლით. ისწავლით ჯერ კიდე ყველაფერი წინადა ისწავლით, მაგრამ არ იყო და ნამდვილად თქვენი განცხადება ხო თუ პოლიტიკური დებატები ჭრიში გადავიყოთ, მაშინ მაგის სხვა ფეხს მიიღებდა ბიუჯეტზე, ამიტომ თქვენი განცხადება იყო აბსოლუტურად არაადეკვატური, ძალიან დიდი შეფასება. ჩვენ გვაქვს 10 დღე იმისათვის, რომ მოამზადოთ რეკომენდაციები. თითოეული საკრებულოს წევრი არის მზად იყოს ჩართული ამ პროცესში ძალიან აქტიურად. ასევე ჩვენ მოუწოდებთ ადგილობრივ მოსახლეობას იყვნენ აქტიურები და უკვე ჩვენ გარდა იმისა, რომ გვექნება პრეზენტაციები ბიუჯეტში სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ასევე იქნება შესაძლებელი უკვე გაფართოებულ წვდომაზე კომისიის თავმჯდომარეებთან, საკრებულოს წევრებთან ერთად მიიღონ მონაწილეობა განხილვებში და სწორედ მათი შენიშვნების საფუძველზე ჩვენ მოახდენთ შესაბამის რეაგირებას და უკვე რეკომენდაციის სახით მივაწვით ქალაქ ზუგდიდის მერიას. ხოლო ამის შემდეგ უკვე შესაძლებელი იქნება, რომ გარკვეული დროის შემდგომ უკვე მივიღოთ საბოლოო ბიუჯეტი 2017 წლის. სამსახურის მეშვეობით. მუხლი ნომერი 12, მუხლი ნომერი 11, ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 2017 წლის